ხსოვენ რამდენად ლამაზიც არის იმდენად რთული და ძვირიანი სპორტი. როგორ ხდები დღეს ვისაუბრებთ დრიფტზე და მოგცემთ მარტივ რჩევებს როგორ ჩაერთოთ ამ სპორტში რაც შეიძლება ბიუჯეტურად. რჩევის მისაღებად თუ როგორ ჩავერთოთ სპორტის ამ სახეობაში რაც შეიძლება ბიუჯეტურად მოყვარულ და პროფესიონალ ავტომობილელებს მივმართე. რა საკურველია ყველა ავტომოყვარულმა კარგად იცის რომ დრიფტ შესაბამისად აღჭურვილი ავტომობილი სჭირდება თუნდაც ამიტომ დრიფტი საკმაოდ ძვირიანი სპორტია. ავტომობილელების საკუთარ გამოცდილებას გვიზიარებენ და ვიგებთ რომ სამოყვარულო დონეზე დრიფტში ჩართვა ნაკლები ხარჯითაც შესაძლებელია. აწყობილი გამზადებული $2000. აბერტი დრავი მაჩვენე. სამიდან ნული არის იდეალური, ამავდროულად იმისთვის რომ თითქმის ნებისმიერი შეჯიბრია რომ პრო კლასში უკვე რა თქმა უნდა გაჭირდება, მაგრამ დანარჩენს აბსოლუტურად ყველაფერს ყოფნის. ისევე როგორც ჩვეულებრივი ავტომობილის შეძენა, ამ შემთხვევაში ძირითადად გამართლებაზია. თუმცა არსებობს გამოსავალი. შეგიძლიათ დაზიანებული ავტომობილი შეიძინოთ და თქვენით გადააწყოთ. დიახ, თქვენით, რადგან ამ სპორტში თავისთავად ავტომობილის ხელოსნობასაც ეუფლები. ჯობია ისე 3-0 ის იყიდონ და თვითონ აწყონ თავის გემოზე. უბრალოდ იდეალური, აი, ზარა იყო მეტი არაფერი, 1300 ლარად არის ნაყიდი. ზრავი არის ჩემი ხელით აწყობილი. ნაწილები არის რა გითხრათ. ელიავაზე ვიღაცას რომ რაღაც გადანაგდები აქვს, რაღაც მიახლოებით 6000 დოლარამდე შეხა. უზავს გარეშე და ხელობის გარეშე. ძვირი დაგდო. ჩემი დაკოქილია, ყველაფერი ჩემი გამართულია. მე ავაცხეთ და 1800 დოლარი მიდეს ეს. უზავო იყო ძრავის ჩემი აწყობილი და ელექტრონიკა. წეისად მე გავაკეთე ყველაფერი. ხო ვიძახი, აქ ყველა ავტო სპორტმენი არის ხელოსანი. ფაზარა, აი გარანსებს რომ ანისტავლენ და იქ მე მიდღავ. ისწავლეს და სულ ძალიან მსხვილი რაღაც დეტალი არ გაფიქრა, აქვე შეიძლება ამის მოგვარება და რატომაც არა, ამიტომ ყველა ასე გულზე ამ ფუნქციით ნაკლდება. პროფესიონალი დრიფტისათვის განკუთვნილი ავტომობილისგან განსხვავებით სამოყვარულო ავტომობილს არ სჭირდება უსაფრთხოების კარკასით აღჭურვა, არც სპეციალური სპორტული სავარძელი და ღვედები. ესეც რასაკვირველია ბიუჯეტს ოგავს. საფრთხეების კარკასი არ არის, იმიტომ რომ მოყვარულია და არ არის სავალდებულო, მაგრამ აი ეს რა არის, ყველა მანქანას რო აქვს. ეს არის ხელის მუხრუჭი, რომელიც დრიფტის შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია. დრიფტისთვის განკუთვნილი ავტომობილი უნდა იყოს რაც შეიძლება მსუბუქი. ვიღებ შეიძლება აბსოლუტურად ყველაფერს, სავარძელი მხოლოდ 4 კილოა, ქარხულისგან განსხვავებით, ქარხული 35 კილო იყო, ასე რომ 4 კილოდი მძიმე ვარ მხოლოდ, თუმცა 4 კილოს რა თქმა უნდა, ავტოსპორტში უკვე ბევრია. ზონა არაფერი არ აქვს და როგორ აბათ ვიღებ მე? კი, როგორ აბათ ვიღებ? ბუმბული ვით არის. პროფესიონალური დრიფტისთვის განკუთვნილი ავტომობილი და მისი შესაბამისი აღჭურვა გაცილებით ზვირიჯდება. ამიტომ უმჯობესია ჯერ პირველი ნაბიჯები გადადგათ, დარწმუნდეთ რომ ეს სპორტი თქვენია და მხოლოდ ამის შემდეგ გადაეცხოთ პროფესიონალურ ავტომობილზე. პროფესიონალების ავტომობილი უნდა იყოს აუცილებლად უსაფრთხოების კარკასით აღჭურვილი. უსაფრთხოების ელემენტი არის სწორედ ეს სპორტული კარკასი, რომელსაც სპეციალური შემოწმება უნდა ქონდეს, სპეციალური ბეჭედი აქვს, ეს არის ის, რომელიც გაშვებულია. სპეციალური სავარძელი, რომელიც ასევე თავის ვადა აქვს, თან აქვს ბეჭედი, რომელიც ადასტურებს ეს უსაფრთხოებს, ღვედები სპეციალური ასევე და თესხმაქრი და ასე შემდეგ. ანუ უსაფრთხოების პაკეტი, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, შეგვიძლია გამოვიდე. ყველა დეტალი ძვირია, ბოდი ვთქვა, მაგრამ ორი მნიშვნელოვანი დეტალია, ეს არის ზრავი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უნდა იყოს 500 სპენის ძალიან უფრო მეტი, რა ძალიან ძვირია და მეორე დაწილი ეს არის სიჩქარეს კოლოფი. ანუ სტანდარტული კოლოფი და რა თქმა უნდა, მაშინ ძალიან რთულია საერთაშორისო ეტაპებზე იო შეკონკრეტებს, იმიტომ რომ გადარჩაში კარგება დრო და იქ მაინა დაიხარგება დრო და ახლობი 1000 ევროს ძირები არის ეს კოლოფი. და დაკიდების სისტემა, რაზეც დგას ავტომობილი.
ბოლისთვის საბურავები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია. იმის გამო, რომ უხეში მანევრის დროს საბურავები ძალიან მალე წვდება. ავტომრბოლელები ვარჯიშისთვის ძირითად შემთხვევაში მეორად საბურავებს ყიდულობენ. ამაშიც რა თქმა უნდა თანხა იზოგება. როგორც ვთქვი, საბურავებს იმის გამო, რომ ცოტა აქვს ყველაზე დიდი, მეორადებ შეხედულობთ. რა თქმა უნდა, შეჯიბრისთვის ახალი საბურავები ჯობია, გავთვლილობ ახალი საბურავები ღიარო, მაგრამ სავარჯიშოს კი, რატომაც არა 10-20 ლარიანი საბურავი, რომელიც ვიღაცამ გადააგდო, იმიტომ რომ მას აღარ გამოადგებოდა და ჩვენთვის შეუძლებლად მისაღებია. და ბოლოს, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ავტომობილი გახდე? მე პირადად დავხარჯე 2 წელი იმით, რომ გამეგვე, როგორ გავხდე მობილი და აი ამის პასუხი არის ეხლა დღეს იმზო ძალიან მარტივად თქვა, ანუ მობილი თუ არ გავხდე, ნებისმიერი ავტომობილი შეგვიძლია. ან შევიდა და რა მოვიდეთ ავტომობილზე და გავაკეთოთ განაცხადი, რომ ჩვენ გვიდა გავხდეთ უროლ. აი ეს არის მხოლოდ საჭირო, რომ მე არ ვიცოდი, რომ მარტო ეს იყო საჭირო.